ganz به دو دادم تلفن دارم بریم به بالا سالن انسان درگه چجا رو می تنویم خواهدیم ها؟ گه اولی اما جا بات ما گرسن به پیچه مگرگه با؟ بات دوز خرا پیلی ها؟ رو گوز چسی کریستیان بیان به سب سب زگل دیگه هست چه اسمی تاله بولوس ما بخسین یه تاله قتل شیل کلتوسی سینی فرما ასე რომ დღეს არის 9 აპრილი მოგეხსენება თქვენ 1999 წლის 9 აპრილს და ტრაგედია დაწერა საქართველოში იმ პერიოდში მოგეხსენებათ ძალიან დიდი იყო მოსახლეობაში როგორც ახალგაზრდებში ასევე ძველგაზრდებში სურვილი იმისა და ჩვენ ყოფილიყავით დამოუკიდებელი სახელმწიფო და გამოსულიყავით საბჭოთა კავშირის რიგებიდან და აი ამ მიზეზით იმართებოდა დიდი საპროტესტო აქციები პარლამენტის წინ რუსთაველის პროსპექტზე მეტედა მათ შორის თქვენი მონამორჩილეს ვებულობდი აქტიურ მონაწილეობას ماشي بابا انا بيجي هنا انا راجي قولات باكسوس ძალიან ტრაგიკული დღე იყო 16 ადამიანი დაიღუპა რუსის ჯარისკაცების ამ ხეცური დარბევის დროს ადგილზე დაიყოფა 16 მერე საავადმყოფოებში და კიდე გარდაიცვალა 521 ადამიანი დაიღუპა მათ შორის ძირითადად ახალგაზრდები იყვნენ 3500 ადამიანზე მეტი მოიწამლა გაზით მოწამლავი გაზი გაუშვეს რუსებმა მოკლედ არ დაინდეს რა და აი ამის მერე რომ გამოვა ვინმე რუსებ თუ მე და რომ მეტყვსა რუსებსო ჩვენთვის კარგი უნდაო აი მინდა რომ ფალებში ჩავხედო და 1-2 კმილი სიტყვა უთხრა რა. ეთყობა ჩემო გარგებო. ძალიან მოკლე მეხსიერება გავს და არც 9 აპრილი გავხსოვთ, არც აფხაზეთი გავხსოვთ, არც შიდა ქართლი გავხსოვთ. არც დატონაშვილი გავხსოვთ და რა ვიცი მე, არაფერი არ გავხსოვთ. და მაგდამაც რუსის შექმა გინდათ რა. მე ბოდიშ მოგიხდით ყველას. ა ვირუსმა მოგდეთ ამეჭილა სახე და სიცხება დღეს მაგრამ მაინც ვიდივარ თავშესაფარში აუცილებელი არის ჩემი ეკლესია დავხედო რა ხდება რა მდგომარეობა და ასე შემდეგ და ტრადიციულად ეს დრო გზად თავშესაფრისკენ, მინდა რომ თქვენ კითხვებზე დავწე პასუხი. ძალიან გთხოვთ. ისეთი ადამიანები ნუ შემოვლენ, რომლებსაც არ აინტერესებს ცხოველები და კითხვები არ აქვთ ამის ამართით. ასევე ინტრიგანი. სიცხე რომ აქვს, რომ აქვს. ინტრიგანი ხალხი ნუ შემოვა რა, იმიტომ რომ ეცოლიან ასე სხვა მიზანსემსახურება ჩვენი ეს ჩარტი. მე კიდე შემოდიხარ ზოგი ილანძღები, ზოგი 1700 ნაიმუნობას ლაპარაკობ და საქილი გო ნამდვილად არ არის. ის მე დასაც ვაკეთებ. მადლობა სხვა არ მიგწოდე, მადლობა მითხრათ მეთქი კაცო. ამჭირდება და ანი გაფრთხილებული ვიყავს მე. კომპლიმენტები და სამადლობელო მესიჯები არ წამიკითხო მეთქი. წამიკითხე მხოლოდ კითხვები და თუ ვინმე ვინმეს რაიმე თქვა სიტყვაზე პრობლემა აქვს, არა, მე პრეტენზია აქვს. აი ესენი წამიკითხეთ. 90. ძალიან კარგი, ანუ თუ ვინმეს რაიმე კითხვა აქვს. როგორ ხართო, გამოკეცდითო? არა, ვერ გავსიცხემ აქ პირიქით. დღეს
ისე წემართ, მაგრამ ქეთის მელოდება. დღეს საცხობი არ მუშაობდა საღამოები თეთრ პრუსკედულო, პლუს კიდე მშრალგებასთან ერთად ძალიან მოწოთ იმ საცხობის პური და სხვაგან ვიყიდე, ხა პირადად მე ვიყიდე პური და ნიმაკ თავშესაფარში. ია, ხო შეიძლება თავშესაფრიდან ლეკვის წაყვანა. ხო, კიდე დღესაც შეიძლებაოდა, კი ბატონო, მომძანდით, შეარჩიეთ, რომელიც მოგეწონებათ, გაჩუქეთ. ქრისტე აღს გაბატონო თამაზა. შეშმარიტად არ დაგილოცავთ. გადარჩნენ ოჯახის წევრები ვირუსისგან. ნო, ჯერჯერობით მარტოები მაქვს. ქრისტე აღს გამოგესალმებით, ყველაფერი კარგს გისურვებთ. ყველა თავის თავს ლანძღავს. მეტი არაფერი არ არის. მოიხარეთ. მოგე გუშინ. გვია საღამოს თავშესაფარში მოგვიყვანეს. თქვენ ნახეთ, განახეთ პირდაპირ ჩართვაში. ჩართვის დროს დათხარის ლეკვი არის. პატარა იქნება სამაც. სამი თვის არც კი. ისეთი საყვარელი ძალიან მაგარი ტიპი არის. ვირუსი აქვს გადატანილი. აი უმეტესობა ჭირს რო ეძახის. აი ესაა გადატანილი რა. ეს არის ვირუსული ინფექცია, ანუ გრიპია გადატანილი. დაავადება მაღალმა სიცხემ დაუზიანა ნერვული სისტემა და დაუტოვა ესე იგი უკანა კიდურების კანკარი, რაც სამწუხაროდ არ იმკურნება. და უდანაფოდ რა სასაცილოდ გადაადგილდება. ძალიან ლამაზი ლეკვია, ისეთი ენერგიული არის და სიცოცხლე უნდა, მაგრამ აი ამ კანკას ჩვენ ვერაფერს ვერ უშველით, ეს არ იმკურნება სამწუხაროდ. და რამდენ ხანსაც შეძლებს იმდენ ხანს იქნება თავშესაფარში და გააგრძელებს ცხოვრებას, მაგრამ არ გიქნება თუ ვინმე გამოჩდება და ვინმე იჩუქებს ამ ლეკვს. ისაცოდავი ლეკვი როგორ არის? ისაც ოცხალი არის ფათაშორის. ისეთი ისაც მაგარი ტიპია, ძალიან ეგეცოდებული ჟიუჩი გამოდგა და ანუ მებძოლი გამოდგა მოკლედ. ცოცხალია ჯერჯერო. მე არ მეკონა თუ ამ ხანს გასტანდა კიდე და ისოცხლია. მოგესალმებით ბატონ თამაზ, როგორ ხართ? ბატონ თამაზ ნიმესილიდანაც გაგივლი. აი მაგას ვაპირებ ხე აფთექსე მოკა ნიმესილის მომიყიდა, მაგრამ ნიმესილს რაღაც ძალიან უკუჩვენებები აქვს და ცოტა ვერიდები მაგას, მაგრამ მეტი გზა არ არის. ორი ტანაფლიო მაგ დალეული ჩაის, მაგრამ ცოტა დაბალი სიცხემა. ქრისტე აღდგაო. ჩეშმარიტად აღდგაო. ეხლა შემოვედი, რატომ ხარ დაღლი და გაღიზიანებულიო? ვინახოლე გაღიზიანებული, საიდან მოიტანე შემოვედი. ძალიან კარგი კაცი ვარ, კარგ საქმეს აკეთებ. დილის საათებში დაახლოებით როდის მოვიდე, როდის მიმიღებსო თავშესაფარში? 11 საათამდე ესე იგი ხდება უკვე. ამას დაეძინა ბოლო ძერომი, ცოტა რაღაცა. ვანიშნა. 11 საათიდან უკვე შეგიძლიათ მოგზადეთ საღამოს 6 საათამდე. აი ამ დროს ხდება ლეკვების და ძაღლების გაჩუქება. ყოველ დღე. რამდენი ცხოველი ყავთ მთლიანად და მაქსიმუმ რამდენი დატევა არის შესაძლებელიო? თავშესაფარში დღეს არის უკვე 350. 350 დიდი ძაღლი და 52 ლეკვია, მეტი აღარ შეიძლება თავშესაფარში, ეს არის მაქსიმუმი. ამიტომ მე გამოვაცხადე каранტინი. ხოლო დგებულობ დასახიჩრებულ და ტრამილებულ ძაღლებს. ისაც უკიდურეს შემთხვევაში, თუ არ შეგიძლია თქვენ თავად წაიყვანოთ ექიმთან და უკურნალოთ. გადავშებულია თავშესაფარი, ძალიან ბევრი ძაღლი არის და ძალიან ბევრი ლეკვი არის. უშე მივიღე ასევე მცხეთიდან. ხალბატონმა ჩამოიყვანა ელიოზიშვილია. ხოლია. ცხეთიდან ჩამოიყვანა ვირუსული ინფექციით, ესე იგი დაავადებული მწავე ფორმით ძაღლი, რომ არ მიმეღო. აბა რა მეკნა. მე მოვათავს კარანტინის ბლოკში არ მოთავსებული ეს ძაღლი, ძალიან ძიმე ფორმით არის. უკეთებ ყველაფერს გადასხმებს. ეს საინტერესო ის არის, რომ ამ ძაღლის შესახებ ინფორმაცია გავრცელებულა სოციალურ ქსელში, სურათი დაუდია და ვიდეოც. და
კარგატონა რა ხა ეს ესე ვიდეო დაუქირავებია ტაქსი წავიდა მცხეთაში ჩამოიყვანა ეს ძაღლი და მომაყენა მოიყვანა ჩემთან თავშესაფარში ღამე პირველი საათი იქნება რამე კიდე არ მემეღო ჩემოდანი ხო მე ღესავდი და გადასწრებს უკეთეს მაგრამ ძალიან ძვირ მდგომარეობაშია ძალიან მწავე ფორმით აქვს ვირუსული ინფექცია თქვენ რო ჭირსე ძაღლი აი ეს დავაგე ვირუსული ინფექცია არა ვირუსის დროს ნიმესილი არ შეიძლება პარაცეტამოლი ვიტამინი C ბევრი სითხე და ლოგინიო აი მეც მაგას მიჩევ ჩემი ექიმი და ნიმესილს იმიტომ არ სწამ ტრუფელის თემაო ძაღლებსაც შეინახავს და ადამიანებსაც არ ვარ საქართველოში და შორიდან არ გამოდის და იქნებ თქვენ შეკრად გუნდი და ამოქოქოთო ეგ რა არის ტრუფელი ხო ის არის სოკო არის ერთ-ერთი სოკოს ჩიში მაგრამ არ ვიცი რა ტრუფელის თემა აი შემიკავ მე 15 წელი ამ საქმეს ვაკეთებ დახმარებისთვის მე არავისთვის სამიმე მარტია მაგრამ როცა სტიქიამ დამანგრია და ხელახლა მომიწია მეორეჯერ რაშენება და ხელახლა მომიწია ამ ხელათანხების შადება მარტო ჩემი ფულით ხდება ის მაგით ხოლოდ მე საკუთარი ფულით ვა გაშენებული თავშესაფარი თან ორჯერ ვა გაშენებული 2015 წლის 13 აპრილს გაანადგურა და მიწასთან გაასორა ისე ჩემი ფული თავიდან გავაკეთე ყველაფერი თავიდან და უკვე სექტემბერში გასულწე სექტემბერში რომ ნახე რომ მე ჩემი ფინანსები უკვე მიჭირდა თავშესაფარი შენახვა იმიტომ მიმართე მოსახლეობას და ბიზნეს პირველ რიგში გვერდში დამიდეკეთ მეთქი მაგრამ არ აინტერესებს ბიზნესი ხო ჩემი გვერდში დგომა კი არა თავშესაფარის გვერდში დგომა ბოლოს ისაც უთხარი 1 ტონა რა გამოაგზავნეთ მეთქი წელიწადში 1 ტონა რა ძალის საჭიროა და ნახოთ ბატონ თამას ძველი ხალხი მაგას ეცახდა ჭირს საწანად არ მიიღოს თუ ვინმე გეუბნება რომ ჭირი ნაძორე დაუძახო ჭირი კი ბატონ ახლა მე თქვენ დაგემორჩილებით როგორც ჩემს ესე გერგოთ სმენელს იყოს მაშინ ჭირი დაუძახოთ მაგრამ არ არის სწორი ახლა აი მაგალითად ძამლის მშრალ კვებას ყველა ეძახის პედიგრის სწორია ან იგივე ხო ბავშთა ჰიგიენურ საფენებს ეძახიან პამპერს სუხელს. ნუ სწორია ესეთი გეგმა. ხო არ არის მეგობრო ეს. მაგრამ ნუ ადგენას თქვენ გინდა დაუძახოთ მაშინ, კი ბატონო. არა. მე იქო გამარტავ რომ ეს არის ვირუსული ინფექცია, ჩვეულებრივი გრიპი, აი ესეთი გრიპი როგორიც მე მაქვს, ხო? მერტლა დამეფაროს. მე ხავ ხო? აა სიკვდილი არ მომქრება. აი ამ ვირუსის გამო. და ადამიანს სიკვდილი არ მოქმედება, მაგრამ ძაღლებს, რომელსაც ვირუსი ხვდება, აი ანალოგიური ვირუსი რაც ხვდებათ, 90% ხვდება. და ის 10% რომელიც ესე იგი არ მოკვდება და გადარჩება ძაღლი, ხო? ესეთი ძაღლი ფუნერული სისტემა დაუზიანდა. ინვალიდი რჩება მთელი ცხოვრება. დიახ. გამარჯობა. დავყარდეთ ლაბორატორიაში, შემთხვევით თქვენ გახომალ და გამოგიგეთ. რამდენი ხანია დღეს დაგაგეს? დღეს დილით 11:00-დან 12:00-მდე. არა, დღეს დილით არ მეგვერდია ჩვენ ლაბორატორი, არ გვაქვს ინფორმაცია მაგის შესახებ, მაგრამ სურათს თუ გამოაგზავნით თქვენი ზარას. ჩვენ გამოვაქვეყნებთ ჩვენი Facebook-ის გვერდზე და ჩვენ საიტზე და მოგეხმარებათ ეს. კი ბატონო, თარგამ თქვენ საიტზე გამოვაგზავნოთ, თქვენ გამოგვიგზავნოთ. ჩვენი Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე, ქალბატონო, თამაზ ელისბარაშვილი დოქშიოთერ, ან პირადად ჩემ გვერდზე გამოაგზავნეთ თამაზ ელისბარაშვილი და ტელეფონის ნომერის მიუთითეთ. ასევე მიუთითეთ საიდან დაიკარგა ტერიტორიულად. კი ბატონო, მადლობა. ამა თქვენ მითხარით ახლა ჩვენ ხალხი გვისმენს კიდე. Facebook Live-ში ვარ და საიდან დაიკარგა მითხარი და გავიმეორე. წინამძღოლის 60-დან ანუ ბატენჯის. ხო, მაგრამ ეს ოდემულ ტელეხანოვიდა, ხო? დღეს დაიკარგა 11 საათზე დილით ყავისფერი ლაბორატორია. ყავისფერი ერთი დილით ლაბორატორია. სიტელი საკალო უკეთია. დაჩიკული არის ჩაურა. კარგით, კარგით. კარგით, მადლობა. ხარდია თუ ძუძაღლი? გამოსე. ჩემო კარგო. და კეთილი ცხოვრება მოყარულებო. დაიკარგა ესე იგი დღეს
11 საათზე წინამ ზღვიშვილის ქუჩიდან ლაბრადორი ყავისფერი, რომელსაც წითელი საპელო უკეთია, ძაღლი დაჩიგულია, თუ იმას და ინფორმაცია გაქვს, იქნებ შემეხიეროთ, ანალკე მოიწეროთ. ქრისტე ახს გაგილოცავთ, ორიგინალური საჩუქარი უნდა გადმოგცეთ იმ საქმისთვის, რასაც თქვენ აკეთებთ, ამ ცხოველებისთვის კეთილი ადამიანი ხართო. მე თამე სიხარე ოჯახთან ერთად, ვისაც შენი საქმე და საქმიანობა არ უყვარს, იმის იცი შენს წაუკითხეო. იმ ბიჭმა მოიყვანა ძაღლი, ევროპაში მივდივარო, ღამის 2 საათზე მივფინავო, რომ გიჩნდა. საძღალი ისეთი შეშინებულია და ორმოცდამერე ვოლიოში შევიყვანე. აი 42 ვოლიოში, რომელშიც ის საძღალი თეთრი კიბოენი ძაღლი ოკავდა, თქვენ გახსოვთ, ყველა ძვალი ვეშლებოდა საძღას. მოკვდა ის ძაღლი მშიც. იმდენი ვეფერი საწოდას. ძალიან თბილი ძაღლი იყო, საოცრად თბილი ძაღლი იყო და იმის სიკვდილმაც იმოქმედა ჩემზე ძალიან. და იმიტომ მომერია ეს ვირუსი, თორე ესე ადვილად არ ხდები ხოლმე ამათ. ძაღლებს გეშავენ სპეციალურად მის ძებნაზე. მიწაში იზრდება და ძაღლი პოულობს მიწის ქვეშ. ძალიან საინტერესო ამბავია. გესალმები შვედეთიდან. სამუშაოს დროსაც კი გიყურებთ, მიყვარხართ ორივე და ჯანმრთელობას გისურვებთ. ტროფელი არის სურნელოვანი სოკო, რომელიც ძალიან ძვირი არის, მიწის ქვეშ ეძებენ ძაღლები ან გორევიდირ საშვა ან რაღაცა საშვალებითო. გორევიდირ. მე გაშოში ვარ. რავიცი, ძაღლები დაგეშიო რა, ტროფელი იპოვანო, მე ტროფელი გაყიდა და ძაღლის სავშესაბარს ეგრე შეინა. არა, გენაცვალე, მე გამჭედება და თქვენ თუ ფინანსური პრობლემა გაქვთ, ხო, შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს მეთოდი. ხო, აი მეიწერა, მე ყველაზე ძვირი თეთრი ტროფელი ღირს და ეგ საქართველოში მეეჭება იყოს, იმიტომაც ღირს ეგეთი ძვირი, რომ მხოლოდ იტალიაში და ცოტა საფრანგეთშია. თეთრი ტროფელი იტალიურად ტარტუფო ბიანკო 5000 ევრო ღირს დაახლოებით კილო და საუკეთესო მაძებრები არიან ძაღლები და ღორებიო. ტერაფლუარდალიოთ მალინიაინ ჩაისვით ბევრი როგორ წვდებით ამდე საქმე ძალიან მიყვარს. მალე გამოჯანმრთელებას გისურვებ, ძალიან კარგი ადამიანი ბრძანდებით. ბატონ თამაზი იქნება მასწავლად პატარა ლეკვისთვის, უმეტეს წილად ყვებისთვის, რას მირჩევს სასარგებლოს. უნდა შეარჩიო შემოგარდა. ხარისხიანი პრემიუმ კლასის ლეკვის ყვება. მივდანით ზოომაღაზიებში. ოღონდ ისე ზოომაღაზიაში მივდანით, რომელიც არ მოგავთვლებ და ვადაგასულ საკვებს არ შემოგთავაზებ. მიბზანდით მაგალითად ზოომარჩი მედით, ბუნებაში მედით, ზოოპლაზას მაღაზია ტექსელში მედით. ძალიან კარგი არის. Ну, ეხლა მე მაგალითად ციფრაზე გირჩევდი ადვანსის ლეკვის კვებას. ძალიან კარგი არის. ქრისტე ახსკა ძმაო, ძალიან მინდა პირადად გაგიცნო. მე მოვალ მაგ თავშესაფარში და მინდა დავინახო შენი თვალები, როგორ სიყვარულით უდგები ამ საქმეს. ნეტად ჩემსავით გიყვარს ჩვენი ოთხფეხა მეგობრები, თუმცა მე მათ შვილებივით მოვიხსენიებ. პირადად ჩემი შვილები უკვე ძალიან ეჭვიანობენ, ანუ ნამდვილი შვილებია. მე ერთს გეტყვი ჩემო კარგი ხო, რა თქმა უნდა ძაღლი ადამიანის კომპანიონი ცხოველი არის, მაგრამ მე პირველ რიგში შვილები უნდა გიყვარდეთ და მე არს მეპარე ბეჭვირო, თქვენი შვილები გიყვართ რაცო. და არათა შემთხვევაში ხო ბევრი მეკითხება, რომ შენო ძაღლი ყავს დაყენებული, ესე იგი პირველ ადგილზეო და მე ადამიანი ვარ, აგენასალე მოგეგადრები. ჩვენ ადამიანია რა თქმა უნდა. უპირველესი ჩემთვის და მე არის ძაღლი. როგორც ადამიანის კომპანიონი ცხოველი, როგორც ადამიანის მეგობარი. ზაიან მიყურს ამ ხალხის, თუ კარგ ოჯახში არის საღნი, რატომ უნდა გაიქცეთ სახლიდან პატრონსო? უი, დაიღობა კიბოიანიო. დაღუპულ ძაღლებს რას უშვებით, სად მარხავთო? არის ესეთი ჰერმესი კომპანია, სარიტუალო, რომელიც ხოველებსაც მარხავს და 20 რაღაც სხვათა შორის ძვირი არის.
ნაკლებმა ძილმა ციცის იმუნიტეტის დაქვეითება. 3 საათი ძალიან ცოტა ზრდასრული ადამიანისთვის. რა ქვია, გადაცვალება, მეცხარეთ. უნდა დაიძინო, რომ დაქნა. ხო, ხალისები შეუნები, მოდით მოეხმარეთ მეც, კი, ხალისები არ მოდიან. არ ეხმარებიან. ისე და საინტერესო. გუშინ. თბილისის ფორუმია, თურმე ესეთი რაღაცა ერთმა ჩვენმა მოხმარებელმა მითხრა, მოვწერა Facebook-ზე ხა. ნუ პასუხობ სამხოლოდ კითხებზე Facebook-ზე, ძალიანები კითხვა მოდის. ძალებთან დაკავშირებით. ნუ ვიღაცა ესე უსაქმო ადამიანს, ნუ რაღაცა გაუხსნია. რაღაც თემა გაუხსნია ჩემზე და აი ამ ჩვენ ესე იგი ლაივები და რაღაცა მასხობი მაიმუნო. ერთი თანასწორია. გამარჯობა გერაცვალე გავიხარეთ. კრისტე ამ გამალოდან შეშვარი დათ გავიხარეთ. მე მომწერეთ Facebook-ზე. აბა მითხარით. დაკავშირებით 2 წელიწად ყავს და მითხარით და ხომ რომ გამოვიდე ნახო ხო შეულებრივად. პიტბულთან დაკავშირებით. დიახ, კი, მომწანდი და ნახეთ. ნახეთ, მაგრამ თქვენ რა გინდათ პიტბული რისკის გინდათ შემო გარკვეულ მითხარით? რისკის რა ვიცი, სახში ვიდა რომ ყავდეს დაღლი. და მაინდა მაინც პიტი რატო გინდათ? ამ ეს თქვენ გინდათ პირადად, რატო გეკითხებით? იცით, ვინმე ხوار გარეკინებთ, ბიჭი, ვისაც ჩხუბისთვის უნდა და ჩვენ რომ როგორი კადრებად დაწოთ, მე ჩიტონი გეტაგელე ორ ცხოველებს ხოლმე საწარმოჭამ და აი ხო რა გეცოთ. ძალიან მაგარი ძაღლია ეს პიპი. საოცრად. შემოთქივარი ორ პირიქით. ძიცემორები ცხოველები მოხალისე ხოლმე. აი ხო რა. ეს პიტი, ეს პიტბული ხო? პატროს საჩხუბრად ხავდა. საშინა დღეში შემოვიდა ჩემთან თავშესაფარში. ეს დახეული ქონდა ყველაფერი და უმკონალე პირადად მე უკეთებდი გადასხმებს, პირადად მე ჩაუტარე მკურნალობის კურსი და მეცხემოლიერში არის, მეცხემოლიერში ჩემთან. ხო, ჩვენ არა, ჩვენ არ გვიპოვია, მოგვიყვანა, ვიღაცა მოგვიყვანა და გითხრა მე ვიპოვეო. და მე რა სინამდვილეში გამოდგა რომ მისი ძაღლი იყო რა და ბარონი ქვია სახელი. ძალიან თბილი ძაღლია, ძალიან თბილი, მაგრამ ნუ ერთი მინუსი აქვს, რომ ძაღლებს ვერ იტანს რა, ვერც დედას და ვერც მამას. ყველა ძაღლის კი მიწევს. ანუ ხო, ნაჩხუბარი თუ არის, მაშინ მე პიტარ მეც პიტები ვიცი რა, ზოგადად ადამიანზე არის ეს, ადამიანზე არის და მხოლოდ ძაღლების მიმართ აქვს აგრესია. ადამიანის მიმართ არა, ძალიან თბილი ძაღლია. რომ მომზადდებით ნახავთ და დიდი საუნებით გაჩუქებთ, თუ რა თქმა უნდა, თქვენი ოჯახის წევრები არ იქნებიან წინააღმდეგ. არა. არა, არა, ვისთან ცხოვრობთ თქვენ ოჯახში, ვინ არის კიდე თქვენ თან ერთად? შობლები, დედა და მამა. ბინა გაქვთ თუ კერძო სახლი გაქვთ ეზოგანი? ბინაში ვარ, მაგრამ მე თვითონ ყოფილი სპორტსმენი ვარ და დილას აღამას დავდივარ ვარჯიშობ და თვითონაც ნახსანაც ანუ არანაირი პრობლემა არ იქნება. სამეგრელოში სოფელიც მოქმედ რა, ანუ ჩემთან მინდა რომ იყოს, ანუ შეიძლება ყველა თანვადარებს რა. გაიხარე განაცხადე, დიდი საუნებით გაჩუქებ ძაღლს, რაღაც იცოდეთ, რომ მაქსიმალური ყურადღების ქვეშ მეყოლება ეს ძაღლი, იმიტომ ძალიან მიყვარს. პირადად ჩემი გადაჭერილია ეს ძაღლი და საოცრად თბილი ძაღლია, ძალიან თბილი ძაღლია ადამიანის მიმართ, მაგრამ ნუ ეს მინუსი აქვს, როგორც ვიცხარი. მომზადდით ხო, ნახეთ ძაღლი და მე რა ადგილზე რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. დიდი სიამოვნებით, კი ბატონო. ხო, მოვილაპარაკეთ, კი ბატონო. კი ბატონო, და ნუ ხო სახელი ორი წლის არის, დიახ, ძალიან სახელი მითხარით? კარგი, თაგო, ხო, გაფრთხილებული იქნება დირექტორი. დირექტორი მყავს იქ დანიშნული, თემური ქვია სახელად. თემური გაფრთხილებული იქნება, რომ თქვენ მიხვართ და შეგიძლიათ ესე იგი
ნევოლიაში თამამა შეხვიდეთ ამ ძაღლთან, თემურიც იქ იქნება და მოკლედ ეთამაშოთ, არანაირი პრობლემა არ არის. შიში. იქით მაინტერესებს და მე მაინც ვიდა რომ სკოლაში ვატარო და რაღაც კონდიციაზე და გავხსნა და რაღაცა და ყოველი წლის სკოლაში გავარკვევ მაგას მაგრამ თქვენი არის მაინტერესებს ბანგვიანი ხოლმე. არ არის გიო, 2 წლის კი არა, 10 წლის, 10 წლის ძაღლი შეგიძლიათ კარგ მასშტაბებთან ატაროთ და ექვემდებარება გაწევთ და სადაც ტურისტული უთანასო მუშაობა მაგაზანიშოზე არის, სკოლა და მანდაც მიიღო და უთიხავდა მასთან. კი ბატონო. შეიძლება გასართობად სათამაშოსავით არ მიდა ხა თქვენ უზავით რომ კიდეც ხავს და ანუ რაღაცა დავიკითხა. არა, გასართობად არა, საჩხუბრად მიიღავ ძირითადად ამბიშის ძაღლი, აჩხუბებენ, მაგრამ ჩხუბი კანონით არის აგზავნული, დიდი ჯარიმები არის და ხო კანონსაც მიიღებენ მალე, რომელიც პირდაპირ ესე იგი ციხეს ითვალისწინებს დიჯარიმასთან ერთად. ძალიან კარგი და იმედია სხვა ცხოველებს და კარგით მე. აი ხვალავდე მაშინ. ხო, ხვალავდეთ ხო მაშინ? კარგით? ხვალავდე უღმერთმადლობა. დაიხარო. არის და ნახავთ. ასევე თქვენს დროებით ნახავდეს. ანიკო მე წავედი ხო წავლებინა ვიყიდო. აი მეც გაიარე ეს. ანუ ეს ოდებო ვირუსიან ძავლებს ეს ჭერიანს ეძახიან, ჭირდებათ გადასხმები. ქერის მანქანა წინ დგას. აჰა. ჭირდება რეგი დრონი. მით გადაშენ მე მანამდე იმას ისა. ჩალაგა თუ არა კეთილი. აა. კეთილი რა ქენი გენაცვალე? და გაფიქრე და ჩალაგებული სამლები. ალო. გავზადებული, ჩალაგებულია ყველაფერი? ძალიან კარგი. მეორე აფთიაქში ცეპტრაქსონის შეკვეთა რომ ქონდა მიცემული გვერდზე ფარმა დეპოში. მანაც ესე იგი ჩასალაგებელი გვექნება და ამერიკის გზაში რომ ვიყავი გამზადებული მაქვს რა. მაგრამ რამდენი არის ახალ გადასახდელი? აა არის ეს კაბარაჩონი. აი შემოდი ახალ მომეთ. და შენ შეგიძლია მაშინ გორძე აფთიაქში გადახვიდე. კარგი არა ბოლო შემოვალი ხარ დამელოდე მოკლედ ორწოში მანდა არს. მე დამელოდე მო დამელოდე რა. ანდა მოდი აქეთი, მოდი გენესვალე. აი ეს ბარათი ماشي, რა წადი შეიტან მე. ცოტა მიჭეს გამოს. ე ვირუსზე რო იქნები თავშესაფარში არ დაგინახო მოტანტალე რა. სამ გადამდე არ დაისვენე. შენს გადაგე და? გადავედა და ვეღარ შუცკა. კომედია, რომელი ბარათია მაგათ ეს თა? ფუტკარი ოცუფს კაუტს რა ეს ხო. მიდი გაატარები ნათახა მეთხარი და მე ანიკო შემოახსენები. ჩქარა, ჩქარა კეთი, თორე დავაგვიანე, ეს საფლავზეც მინდა მე ავიდე. მე გოდიში მითხო მოგიხადო, ჩემო კარგებო, 10 წუთში დაგიბრუნდებით, მაგრამ და შეგიძლიათ ბაზრის ადევნოთ თვალი, აი როგორი ვიჭია ჩვენი ბადრი. ბადრი მოიწე მოდიათ. მანქანას არ მკედა მე, ამასაც უყურე და ტელეფონი ჩართული არის და ვიდეო არ ამოიღოს. და ეს ტელეფონებია კიდია. ორი დღეში ხარ რა.
ხმას აღარ აქვს. ეს დაレკაცურია სანადე. დაუჭერეს. ესეც ანიკო.
იმუნოფორტე. Мец ро вер вахлоб. Ага, это самоцвет. Салиха и салиха. Ой, я посылаю. Да, начинаем. Спасибо. Там лучше было такое. კი. აუქციონი. შევახოჭოდა. ერთადერთი კითხვა იყო LRG როგორ არის ხომერიც? LRG ძალიან კარგია ფოთაშორის. უკვე დაიწყო წინათათებით, ესე იგი. ნელ-ნელა სიარული და მინდა რომ როგორმე ისე დავაბრუნო იმ ადგილას, იმ რესტორანს მივაკეთო. თუ რა თქმა უნდა, მიაქცევენ ყურადღებას და ვიდეო დაეჯახება მანქანა. ძალიან ჭკვიანი ზაღლია, ძალიან თვილი ზაღლია ეს მაგარი. მაგარი ტიპია ელარჯი. ხო, კიდე რამე და მეთქვა, ხო, თბილისის ფორუმი ესეთი რაღაცა. ხო და იქ რა თემა გაუსმიათ. აი ჩვენ ესე იგი ლაივებთან დაკავშირებით ну зоги рагаცას ქილიკობ ზოგი რაღაცას და ბონუს ესე იგი ну ბევრი ესეთი ჭკვიანი გამოერია რომელიც თურმე მე მაფიოს მიწოდებს თურმე მე ადამიანები დამეხუცია თავის ძროზე და რაღაც ისულელეებს ეს ხო ну მე ალბათ გაიგეს რომ ადამიანი კი არა ჩიტი არ ყავს მოკლული და გადაწყვეტეს რომ დაირაზნონ ერთად ყველა ის ადამიანები იქ ვინც ესე იგი მე მაგინებდნენ თბილისის ფორუმზე
დაირაზმოდა, მოვიდნენ ესე იგი თავშესაფარში და მოხალისეებად მომეხმარნენ და მოეხმარნენ ჩემპიონსაც. იქ და ძალიან დიდი მადლობა ჩემოკარგებო ამისთვის. ძალიან გამეხარდა რომ თქვენი გონება ესე განათდა. და მოხარული ვიქნები, ყველას გელოდები ჩემოკარგებო თბილისის ფორუმელებო გენაცვალე თქვენ და რა კარგები ყოფით ხარ და რა ტკბილები და გემრიელები, ესეთი გადაწყვეტილება რომ მეგიღიათ. მომძალეთ ყველას გელოდები ცათითაო ჩემოკარგო. მოხალისეება ჩემ თავშესაფარში. ძალიან გამეხარდება ჩვენს ესე იგი ოთხ ფეხა მეგობრებსაც ძალიან გავხარდებათ. ხო და იქ გადაგაჩვენენ ესეთი ლამაზი და ცუდი სიტყვების ლაპარაკს ზაღლები, რატო იმიტომ რომ ზაღს არ უყვარს. და გძნობს როცა ადამიანი ცუდ სიტყვას ამბობს იქ. მარტო მემპატიობენ ამას იქ და მეც ვცდილობ ხოლმე რომ იქ ცუდი სიტყვა არ თქვა და ამასაც გადაეჩვევით, უფრო კეთილები გახდებით, უფრო კარგები გახდებით და გამიხარდა ძალიან რომ გადაწყვიტეთ და უნდა მოხვიდეთ. შეგიძლიათ კვირაში სამჯერ მოხვიდეთ. თუ გნებავთ ყოველ დღე იარეთ. ისე დოლარებს შეგირჩევთ, სადაც ყველაზე ესეთი დაბალი ტანი ზაღლები არიან, რომ დიდ ზაღლებს არ შეგაჩინოთ. მერე დიდ ზაღლებსაც შეგაჩვევთ და მერე თუ ძალიან კარგად მოიქეცით, სხვა რამესაც შეგაჩვევთ შემოგარგებო. მაგალითად, დათვების მოდელში შემეძლია შეგიყვანოთ. კარგი არის, გაუგზავნოთ ახლა. ვებსაიტზე donate გვერდი გააკეთეთ, თქო. იგრავს, ვერ გავიკეთებ ამისთვის. გვერდიდანვე რო შეძლონ თახრის ჩარიცხვა. არის ეგ თუ მოსახერხებელია მეფე ჩემპიონასის და კი ვიცით პარათი აქვს ყველასთვის მოსახერხებელი იქნება იქიდანვე ჩარიცხავენ ხოლმე. კი ბატონო, დისალმებით. გავარკვიოთ ماشي მაგასა. კიდე ერთი იყო. თუიპავ ერთი რამე მიკვირს კალიასკის შეკეთება გთხოვეთ და თქვენი პასუხი იყო ბანკებს ემათხოვრეო და მე ჩემთან მოდიო. არა გენაცვალე, მე აგარ მითხვია. მეკითხავთ თქვენ რომ მითხარით რომ მე მიმართეო ბანკებს, TBC ბანკს მიმართეო, საქართველოს ბანკს მიმართეო, ლიბერტი ბანკს მიმართეო და უარი მითხრესო ხო? მე ვერ დავიჯერე ეს და მეკითხავთ ჩემო კარგო, თუ თქვენ მეთქი მართა მიმართე და უარი გითხრეს და ეს მიცერმოცერა გავთქვეთი. მომეცით მეთქი. გამისტინათ მეთქი, ან მომეცით მეთქი, რომ მე დავარწმუნდე რომ მართლა ესე იგი ამ საქმეში ხო? სულ 600 ლარზე იყო ლაპარაკი, ბანკებმა თქვენ ესე იგი ადამიანს რომელიც ინვალიდის ეტოზე ხართ მიჯაჭული, ინვალიდის ეტლის შეკეთებისთვის 600 ლარი ეთხოვეთ. ამის შესაბამისი დოკუმენტაციაც ფაქტი სახეზე ქონია თქვენ და მიგიცია და იმან უარი იმათ უარი გითხრეს. მე ამის დაჯერება ძალიან მიჭირს ხოდა. ამიტომ გითხარით, მომეცით მეთქი რომ დავწმუნდე და დაგეხმარები თორემ. ეხლა მე თქვენ არ გაკადებთ, მაგრამ იმდენი ადამიანია, რომელიც ხელის მოწმობა სხვადასხვა გზებით ცდილობს, ხო? ნებრივ ეხლა მე გავეხანო და ვიღაცას ფული მივცე, ხო? როცა ჩემი თავშესაფარი ამ ხელა ხარჯებს მოითხოვს და გარდა ამისა კიდე მეკითხარით ამის გარდა კიდე სხვა თქვენ მოქმედებასაც ვაკეთებ მეთქი და რა იყო ამაში სათაკიდო შემოძერთას თუ კონდეს ბანკებთან მიწერმოწერა დამისტინეთ მეთქი არ მომეცდეს დოკუმენტაცია და დავწმუნდე და თუ არა და მაშინ არაფერი გამოგვივა ჩვენ მაგამში წოდეთ და კაი კაცი ხარ, ციგნები ლეკვებს რომ ჭამენ ამაზე რა სიტყვითო? არ ვიცი, არ გამეგია ციგანი თუ ლეკვს ჭამდა. ციგანში ალბათ იმას გულისხმობთ, ხო? ბოშებს. ბოშებს და მოდაველებს. რო გააჩერო ქუჩაში და გითხო სადაური ხარო? ძირითადად ქუჩაში დგანან და ფულს უთხოვენ. იმ ხალხზე მაგ ლაპარაკი, მოდაველი ვარო გეტყვის. თუ მაგაც იგნებს ეძახი, არ ვიცი, ეგენ ჭამ მე კაცო იმას აღდეს. არ მგონია. 108. რა დენკო? 108. 108 რა არის? ხო, ძალიან კარგი. შენერი. ჩვენ ახლა მალე ვიქნებით თავშესაფარში.
ძალიან მიხარია და თბილისის ფორუმელები. Всё რამოდენიმე კაცი იყო, მაგრამ ну, რაც არის, ხო, მაინც ჩვენთვის დიდი დახმარება იქნება. ვაპირებთ მოსვლას თავშესაფარში. Э гули геолодებით, მართლა геолодებით, დიდი სიხარული геолодებით. Э, ეს გამზადებული ვაფშე, ყველაფერი რაც საჭიროა. რეზინის ბოთლები მაგამზადებული შემოდებული. უნიფორმა გამზადებული და დიდი მადლობა აი ესეთი კარგი შემოთავაზებისთვის. ციგნებიო ავსტრიაში მტრედებს ჭამენ, იმიტომ რომ ძაღლები არ არის ქუჩაშიო. აი, არ გამიგია მაგის შეცხება. როტვეილერის ლეკვი ყავს გასაჩუქებელიო. როტვეილერი ყავს 13 წელი ელიზაბეთი ქვია. აი, სამკულიან ჩავაგდე ბულაში. ელიზაბეთი ქვია 13 წელი არის. ლეკვები არ ყავს. ეს როტვეილერი არის 13 წელი, ძალიან მაგარი ძაღლია და ვაჩუქებს. გამარჯობა ბატონო თამას, თუ გახსოვთ მე რომ დაგიწერეთ პატარა ეზოს ლეგზე, კანკალებდა და უკანა ფეხებზე ვერდგებოდა, ვარდებოდა, ვარკეთილში კახადან უნუეკიმა უკურნალეს. მესამე ნემსის მერე დაიწყო სიარული, ახლა დარბის ხვალ უკეთებთ მეხუთე ბოლო ნემს. თქვენ თუნებას დამთავთ იმ ორი პატარა ლეკვებისთვის მოვიტანო ეს ნემსი, ზეთოვანი ვიტამინია იქნებ, იმათაც უშველოს ხო, არ გამიბრაზდეთ. ყველა წამალი ვისით, რაც აი ამ დროს გამოიყენებოდა. სახელი მეთხარით, რა ქვია ამას. მე იქნება გვაქვშენ და უკეთეთ ამას. კატებმა რა დაგიშავესო? კატებმა არაფერი დამიშავეს, რაც ვითორე დამიშავეს. კატები და ძაღლები ერთმანეთთან ვერ ძმაგაცობენ, თქვენ კარგად იცით, არ მეგობრობენ. აქედან გამოდიერ ამათვის დამატებითი საკე თავშესაფარი არის გასაკეთებელი. დავას შეიძლება ფული. და ის რასაც მე ვაკეთებ, ამის შენახვა უკვე მიჩნეს და. ვაიცი მე სხვაზეც მომევიდა დღეს თავში მე. ნებისმიერ ადამიანს ვისაც გექნება სურვილი შემიძლია, ხო? და თქვათ ერთი ვოლიერი გამოვყო თავის ესე იგი ბინადრებით და თქვათ აიღოს მეორეობა აი ვოლიერის ბინადრების გამოკვებაზე და მოვლაზე. აი ნებისმიერ ბიზნესს, ხო? სხვილ ბიზნესს. ვო, თქვენში ერთხელ რამოდენმე ვოლიერი აიღოს თქვა სიტყვაზე, საკუთარი მეორეობის ქვეშ და დაუწიოს მეორეობა. მეორეობა რას ქვია, რას ნიშნავს, ხო? მიყედოს იმ ძაღლებს, რომელიც იმ ვოლიერში. დავის 1000 ვარიანტი შემოგთავაზე, შემოკარგებოთ. ევროპაში და ციურ ქვეყანებში, ხო? თავშესაფრებს, კერძო თავშესაფრებს, ადგილობრივი მუნიციპალიტეტი და კერძო ბიზნესი ეხმარება და მეგერე გითხარით ამბენზეთ ერთი კაცი ვაკეთებ, ერთო კაცს ავაშენე, ორჯერ ავაშენე თავშესაფარი და სექტემბერში უკვე რომ დავჭირა თქვენი თანადგომა ბიზნესმა ფაქტურად არიკადრა ამის დაკეთება და კერძო პირები კიდე რასაც რიცხავენ, დიდი მადლობა მინდა კიდე ერთხელ ვთქვა, მაგრამ ეს არის იმ ხარჯის რახაცას მე ვეწევი ძალიან მცირე ძალიან. და თუ ესე იგი გაინტერესებთ რა არის აქ, რამდენი ცხოველია და ის ხარჯები, რაც ამ თავშეფარს ჭირდება ყოველთვიურად, ამაჩვენ ვაქვეყნებ ჩვენი Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე. შეგიძლიათ შეხვიდეთ და ნახოთ. წინა თვეში იყო 54000 ლარი ხარჯი. აქედან რამდენი იყო? 1000 2100. 2106 იყო. 2106. შემოწირულობა ისაც ხოლმე მოსახლეობისაგან. 2106 და 54000 ხარჯი იყო, 2106 იყო შემოწირულობა. ესე იგი, თითქმის 42000 ლარი. ზავი და
ჯიბიდან აი ამ ქველმოქმედებისთვის. მე კი არ წოწონებ, ეგეთ მე ხარ არა მქონდა მე საშუალება და გავაკეთე, მაგრამ მე რო ვიყურებ როგორ მიდის ბიზნესი საქართველოში, ხო ასე ეგ მე ამის გაკეთებას უკვე ვერ შეძლებ და იმიტომ ვცდილობ რომ რომელიმე გადავარჩინო ეს თავშესაფარი დახურვას. აი ეს ბირკიანი ძაღლები ოდოდებიან ხოლმე გარეთ. იციან რომ ამ დროს რომ მოვიდე და კეთი დაიწყეთ კეთი იმის გარჩევა პურის. კარგი მეგობრებო, მე მოვედი, თუ რაიმე კითხვები არის შეგიძლიათ სანამ შეგიძლიათ დავისვა, თუ არა და მე უნდა გადავიდე და კეთი მოდი გერეცვალე ხა. ვაკანსი არ გაქვთო? ვაკანსია მოხალისები გვაქვს, ორი ეს თანამშრომლები არა, იმიტომ რომ ვიტორენი. კეთი გავხედე, ტიესტო დე. რამდენი არის? ანუ 20-ზე 20 ხარ. ანუ 2-ს მე დავიტო, ესე 28 არის რა. 28-ზე გენდობი. და შეძალი მაგდე. გამოიწე. გარდაბრალი ზავი სად არის? იმან რომ გამოაგდო რესტორანმა. ე, რაო ძიგებო. აბა მოვიდა. ვერ გავიგე. ვიდარი მოიგეთ ეს. ჭიდა, მოვა შენთანაც დამაცალე. ლაივი იქნება თავშესაფრიდან. თავშესაფრიო დღეს ლაივი არ გვექნება, ძალიან ცუდაა, სიცხიანია და. პეტუჩკას ვერ გავიკეთე. აბა გრეშენ არის დატენ პეტუჩკა. კეთილი სიცხიანი, ამიტომ დღეს ლაივი არ გვექნება. შეკი რაკენა დადებ, რაკენა მოყავა ესე. ანუ შეიძლება რა გათიშო და აქენა თქო, სანამ ჩანს ეს. აქენა რა? აქენა რა თქო, რა ვიცი მე რა ვიცი. ლაივი დღეს არ გვექნება, დიდი ბოდიში სპორტი შემოგარგება, ლაივი არა, ლაივი გვექნება. ხვალისის ესნები თუ ქონდეს, იმიტომ რომ მე სიცხიანი კეთის ვერ არის, კარგად. ვაკა ბადემ გამოიცვალა რასაკეთებს ამ. კარგით. ანუ დავამშვიდობოთ ახლა ჩვენს მაყურებელს. ჩემო გარგებოდა თქვილებო, დიდი მადლობა ყველას ხარდაჭერისთვის, გერჩიტრომისთვის, ყველა იმ ადამიანს, ვინც თუნდაც ერთხელ არის ჩარის და თავშეფრის დასახლებად. ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ აი ამით, ეს არის შემთთვის არამარტო ფინანსური გერჩიტრომა, არამედ მორალური ხარდაჭერა და აი ეს მაძლიერებს. თორე ხანდახან ისეთ ხალხსაც დგები ხოლმე. ჩვენი საზოგადოების ნიჰილიზმით, ხო? რომ მე და მართა ყველაფერი აი მივხოროთ და წავიდეთ კიდე. დაიხარით, ახლა კარგად იყავით. დღეს